ძალიან ბევრი დაგროვდა და რაღაცნაირად რო დროში ჩავედიოთ. ასეთი შეკითხვა, ეს უფრო სექტანტებთან დაკავშირებით არის ეს შეკითხვა. აი სულიწმინდის გარდამოსვლითო ენებზე საუბარი განმიმართოთ იქნება 50-იანელების სექტაში, ამას გარკვეული ბგერების წარმოთქმით ღმერთთან საუბარს ეძახიან. Ну, разაც ეს სექტანტები აკეთებენ, ეს რა თქმა უნდა არ არის ის ენებზე საუბარი, რაზეც საუბარი იყო დაუშვათ პირველ საუკუნეში, ეს მითუმეტეს დამახასიათებელი იყო ხოლმე კორინთოს ეკლესიისათვის. აქ აი პავლე მოციქულს, როდესაც წერილს მისცემს კორინთელებს პირველ ეპისტოლეში, მე-14 თავში არის საუბარი სწორედ ამ საკითხზე და ну коринтос ეკლესიისთვის როგორც ჩანს დამახასიათებელი იყო, მაგრამ ის რაზედაც იქ იყო საუბარი იმ გაშინაარსებით სულ სხვა რამეა რაც ხდება ახლა სექტებში და ну ეს ახლა ცოტა ესეთი ვრცელი თემაა და დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია წაიკითხოს პირველი კორინთელთა მიმართ ეპისტოლის მე-14 თავი წმინდა იოანე ოქროპირის განმარტება არსებობს ქართულად ამბერგი ტაუშევის განმარტება არსებობს და მე ვფიქრობ ძალიან ბევრ ამაზე დასკვნას თვითონვე გამოიტანს ვინც ყურადღებით ამას წაიკითხოს.